გამარჯობა, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გაგახსენდი და დამპატიჟე. იცი რა არის, ძალიან ბევრჯერ მოვყევი და არ მბეზრდება ამაზე საუბარი. მინდოდა რომ ყოფილიყო ხელმისაწვდომი და კარგი. ანუ წარწერა მაშინ ინგრედიენტებიც არ მეწერა ზედ. ანუ იქ რომ მოდის ბრედ პიტი სტუმრად, იმასაც ნუ კი კოსმეტიკს უსმევენ. ხვდები შენ? ანუ დედას გეფიცები, მე ვარ ერთადერთი ამ კომპანიაში, ვისაც ხელფასი არ აქვს. დღეს ვფიქრობდი მაგაზე. ძალიან რთულია ამერიკაში კონკურენცია სულ სხვანაირი არის. მე ადამიანებს არ ვაფასებ რაღაცა სტანდარტული სილამაზის. როგორ მოხვდა შენი მაკიაჟი პარიზის მოდის კვირეულზე? მართლა ფურორი იყო. ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, აი ფანტასტიკური ტანსაცმელი იყო. მანჰეტენზეც იყო შენი გამოსვლა. კი, მერე უკვე ტაიმს სკვერზეც ეს რაღაცნაირად ყველაფერი რო გიხარია, ხო იცი, ისეთი მომენტია, ისეთი კვირა გვაქვს, რომ ყველაფერი გვიხარია. ალბათ ორივე ერთად, რაღაცეებში მკაცრი ვარ, რაღაცეებში ძალიან მეგობრული ვარ. მე და ბენი ერთმანეთს კარგად ვაბალანსებთ რა, რაღაცებში ბენი არის ძალიან მკაცრი, რაშიც მე არა ვარ მკაცრი. ეს არის ჩემი ავტოტრეინინგი, აი. ყოფილა შემთხვევა, როცა გუწვდელობამ პრობლემა შეგიქმნა? ხან რას დავაბრეხვებ, და ახალ პროდუქციას დაელოდეთ, ეხა გამოდის ძალიან მალე, ისეთი მაგარი, რომ ვაუ.